გაჩუმდი გოდერძიდე ერთ წამს. დამაცადე კარგი. მოკლედ დილა მშვიდობის ძვირფასება. მომწონს. პირველად მოხდა, რომ ესეთი სიგრძის რაღაცა მოვეწონა. ჩემი შვილისაა საბუნასი. საბასი. ესე იგი, არის მე მგონი მეშვიდე კლასში და 2 მეტრია ბავშვი. გოდეს გამოუგზავნა ეს და გაჩვენეთ მაშინაც მეორეც და გოდეს დიდი რო აქვს, ეხა მე ვისარგებლებ. ჩუ. ადა არ გაახვეწოთ ეხა. არ იჭყობოდე, დაუთმეთ ზოგჯერ ერთმანეთს, კარგი იდე? ზოგჯერ დაუთმეთ, მაღაზიაში წავედი, სტუმარს ველოდები და ტკბილეული მინდოდა. მერე კარტოფილიც არ მქონდა, ხახვი, რაღაცები მოვიტანე, ეს მოვიტანე. გადავმალავ გარეთ. ბანანი მოვიტანე. ეს გოგას რომ უყვარს, ეს მოვიტანე. სალფეთქი მოვიტანე, სულ რომ ავიწყდება ხოლმე და ჩემთან სალფეთქით ყოველთვის უაზროდ იხარჯება. მეხუთე ფანტა კროლიკია. მეხუთე. ორი მოვიტანე ესეთი სენაკის პური არ ქონდა ტოსტებისთვის მაგალითად. და ეს მოვიტანე, ის მთავრდებაო უცებ. ეხა ვინ და ვინც ყუტუნებს? გეგა. რატო? ლაბამიჩ. ერთი ეს ავიღე. ერთი ეს ავიღე რაღაცა ბურთულებია შოკოლადის და შიგნით რაღაცეებია. არ მაქვს ის გასინჯული, სიმართლე რომ გითხრათ. და ეს რახან უყვართ ამათ? რა? ვინ გითხრა მოხსენიო? კაი, ის აწითალია და გადი მომშორდი. ღმერთო! ღმერთო. აქ არაფერი არ არის, ისეთი ხახვი და ნიორი და იქ მაქვს კარტოფილი. და ეხლა გაჩვენებთ ეს ყველაფერი რამდენის არის. 46 ლარის. ეს ყველაფერი. ცოტა დამიტოვე ერთი წვეთი, კაი? ლობიო მიდგას მოსახარშად. ლობიანებს გავაკეთებ, მეთქი ცოტა ცომი რომ დამრჩა. დღეს არის ძვირფასებო 9 იანვარი. დღეს არის მათეს და მართას დაბადების დღე, მათე თამთასი და მართა აქეთ ცხოვრობს, გოდეს კლასელი არის. ორივეს დაბადების დღე არის დღეს. ხო და ორივეს ვულოცავ დიდი სიყვარულით. ლაღი ბავშვობა ქონოდეს ორივეს. ბედნიერი და წარმატებული მომავალი. სულ სიხარულით და სიყვარულით სავსე დღეები ქონოდეთ და გავგიჟდები. წყალი არ მოდის, აბა და მოუხსნი იქნებ იმის ბრალია ისე. და ჯერ დედა რამდენი საქმე მაქვს და ეხლა მოვიღო წყალს გასვლა. ხო. არ მოდის. გუშინ იმდენი დავრეცხე, ყველა აქ შიგნით მიკიდია. წვიმს გარე ცუდი ამინდი გვაქვს დღეს.. ამ პორებმა იცის გახმობა და რო არ გახმეს, ასე შევინახა. ჯერ და რამდენი საქმე მქონდა. კიდევ კარგი ფოთლებით მოვაგროვე წყალი და მაცივარში შევინახე. გულმა მიგრძნო ალბათ. ვებროდ სავსე მაქვს და ქვემოდანაც ამოვიტან, მაგრამ რატო, რა ჯანდაბა აქ არასოდეს არ მოგვარდება ეს წყლის პრობლემა. როდესაც მიჩვეული ხარ, უწყლობას ქე მაინც მიჩვეული ხარ და ეს საიდან რო გაქვს, საიდანღაც მოსატანი. მთელი 25 წელი ესე ხო ვიყავით. ჩემთან მაგალითად, ჩემ სოფელში. ყველას ჰქონდა მარტო ჩვენ ორ ოჯახს არ ქონდა ბიძას და ჩვენ. იმიტომ რომ ჩვენ მერე დავსახლდით მანდ. მოხა არ არის. ქუთაისში არის წასული და საჩუქარი დავაბარე მათესთვის, მიყიდე მეთქი. უნდა გავუშვა მერე გოდე, მე ვერ წავალ, სტუმარს ველოდები და გოდეს გავუშვი. ცოტა მინდევს ვერ ვიტან. უწყლობას ვერ ვიტან. ეს ლობიოც როდის მოიხარშება? არც სძინავს ჯერ კიდე. სხვა კი დავალაგე იქეთ ყველაფერი. ა? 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 ე? ნიხა ადგა ქალბატონი. გოგო? გოგო მეთქი? კაი დე, კარგი დე. კაი, ეხა რახანა რა ადგა. დავალაგე ბლოგინგს, გოდეც ჩვენთან იწვა მუხა-წუხელ რო არ იყო და მორიგე რო იყო, ასე რომ ერთი ლოგინი მაქვს მარტო დასალაგებელი. ხო და შევუდგები წყალი კი მაქვს იქეთ აბანოში, ვედროთი და იმით. ბოცები სავსე მაქვს რამოდენიმე. ხო და იატაკს მოვწმენდ. ლობიო რა შვება? ნეტა. აჰა. ეს წუხელ ჩავალვე და სულ ცოტა უნდა. თითქმის მოხარშულია. რა? ლობიო? ხო. ლობიანი? ლობიო. ლობიო და ცომი მაქვს ლობიანს გამოვაცხო. ძალიან კი მეზარება, მაგრამ ყველაფერი მეზარება ამ ბოლო დროს. სიმართლე რო გითხრათ. რა გინდა ბიჭო? არაფერი. წავედი ძვირფასი. ლობიანებს ვაკეთებ. ხახვი დავყარე მოსათუშად. ამათ საჭმელი ვაჭამე და დავიწყე ეს რომ მოვისტუმრო. წყალი არ არის ისევ და ისევ. თან დღეს ადამიანს ველოდები და არც ის მინდოდა რომ გასარეცხი მქონოდა იქ. მაგრამ რით გავრეცხავ დაიცადე. ეს ერთი მოვიტოვე. ჩავამატებ ეხა ამას. ამაზე დავყარე, რომ ის დიდი ტაფა უფრო სქელი რო არის, მინდა გამოსაცხობად. ეს. ეხა გამოვიღოთ თასი. 4.5-ზე მოვალ მაშინ. მამიკო 4.5-ზე დავყრე და მომიტ. მოკლედ. ამდენი ავიღე. აი ამდენი ავიღე. აი ეს არის ბოლო სუნელი, რაც გამაჩნდა. ჩემებს ვუთხარი, ჩემმა ძმამ გამოიყოლოს მეთქი, მაგრამ დავიწყდათ თუ რა იყო, არ ვიცი. აი, ხო და ახლა სანამ მუხრანი არ წავა, ვიქნები ეგრე. და ამის გარეშეც მე აი არ ვიცი, ესე მგონია რომ კერძი არ გამომდის გემრიელი, ეს სუნელი თუ არ მაქვს. მოკლედ, ყველა ჩავამატე და თუ მლაშე იქნება ან რამე, ლობიო კიდე ჩავტოვე ქვაბში, 1 კილო ლობიო მომხარშეს სულ. დავჭყლიტავ ეხა ამას. დავჭყლიტოთ ახლა. ცხელი როცა არის. გოდერძი ადამიანს ველოდები. ბანანი არის? არის. ვიცი. ო, ეს ცხელი რატომაა? იმიტომ რომ ეს ცხელი იდო მანდ. ცხელი როცა არის, ეს ძალიან ადვილი დასაჭყლეტია თუ არა და ცივის ძალიან ჭირს. ანუ მაგარია? მაგარია? ყველა სუნელი დავამთავრე, არ მჯერა. კაი სუნელი. ესაა სუნელი. არ არის, ცარიელი დევს. მთავარია ეხა ამას ეყოს. ძველი მქონდა კიდე. ჭიქით შენახული. მოთუშული ხალხი იმით სანელებლებით. ჩვეულებრივად რასაც ამას ვუკეთებ, ის რო გავაკეთე კარტოფილიანი. კიდევ კაი ჩორნი პერეცი. ჩორნი პერეცი და არ მიქნია მაგაზე. კაია ჩორნი პერეცი. ხო? თუ მლაშე გამოვა, ეგეთ დავამატებ ლობიოს. ღმერთო. არ დავამატებ. მაგარია. ესეთი მიყვარს. გემოები რო იგრძნობა კარგად. ძალიან მაგარია. აი ძალიან მართლა. ნახეთ. აი ესეთი თხელი გავაკეთე თავისი წყლით, რა თქმა უნდა. კარაქი არ გამიკეთებია ეხა ამისთვის. ხო, ვოი. ლობიანთან დაკავშირებით იყო პოსტი. ერთი ადამიანი წერდა Facebook-ზე იყო რა. ერთი ქალი წერდა, რომ ესე მგონიაო, რომ ყველაზე მაგარ ლობიანსო მე ვაკეთებ. მეც დავწერე, მეც ესე მგონია, რომ ყველაზე მაგარ ლობიანს მე ვაკეთებ, მეთქი. იმიტომ რომ და როგორ უნდა კეთდებოდესო ლობიანიო და აი საზღვრებს რო იწესებენ კულინარიაში იმდენად ბევრი რამ ხდება ეხა და რას უნელებს, რას მიაყრიან და რას როგორ გააკეთებენ და აი მე მაგალითად ჭამა არ მინდება. სიმართლე რო გითხრათ, მე ვარ ესეთი. ყველანაირს ვერ ვგუობ და შესაძლოა მაგიტო. მაგრამ ამას ეს არ უნდა და იმას ის არ უნდა და ასე შემდეგ. არ მესმის უბრალოდ, იმიტომ რომ ვისაც როგორი მოსწონს და ვისი გემოვნებაც, ანუ ჩემი გემოვნება განსხვავებულია, მე სხვისი თუ არ მიყვარს, ხო ვერ შევჭამ. ჩემიც შეიძლება ვიღაცას არ უყვარს და არ შეჭამოს, ხო? იმიტომ რომ მე სანელებლებით ვაკეთებ. ზოგი ამბობს, რომ არაფერი არ უნდაო, ის უნდაო, რა ქვია, ქონი, წითელი პაპრიკა მე მგონი, ესე წერა. და სხვათა შორის ეგეთი ვიცი ზუსტად. მაგრამ მაშინ იყავი მე წყალტუბოში. და იქ ამბობდნენ ქალები, რომ აი ესე უნდა გაკეთდესო ნამდვილი ლობიანი, მაგრამ მე ესეთი არ მიყვარს. ქონი მე არაფერთან არ მიყვარს საერთოდ. მე რისიც გინდათ. ხორის ქონი, ნებისმიერ რამეში, არც ერთ რამეში არ მიყვარს. ვიცი ხინკალსაც რო უშვებიან, რომ უფრო ისეთი იყოს. ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ თბილისში იმაზე რო წავედი, გახსოვთ? რომ მოგიყევით. მუშაობის დაწყება მინდოდა რესტორანში. ხო და იმიტომ რომ იქ იმდენი არ გამომდიოდა ხელფასი, მერე უარი ვთქვი, მაგრამ იქ ვნახე, რომ ქონსაც უშვებიან ხინკალში. არ ვიცი, მე არ მიყვარს. ხინკალი ხო როგორ მიყვარდა, მაგრამ ეხა აღარ მიყვარს. იმიტომ რომ ეხა მუხამ რომ მოიტანა, ხო? სამი ცალი შევჭამე მარტო და მერე ისე რაღაცნაირად ვიყავი, რომ საერთოდ აღარ მინდა. წვადი მიყვარს, იმიტომ რომ წვადს ქონი არა აქვს და რატო აწვალებთ ბიჭო? გეგა აწვალებს. ხო და ქონის გარეშე რო არის, მაგიტომ მიყვარს. აი აი ესე დავჭყლიდეთ. არ ვიცი ხა ვფიქრობ რომ ყველა დავჭყლიდე კარგად, მაგრამ რამდენჯერ მქონია რომ მარცვალი ლობიოც შემხვედრია. მაგრამ ძალიან გემრიელია. ზოგი ხორცაკებში ატარებს ლობიოს და არ გამიკეთებია სიმართლე რო გითხრათ, მე არასდროს. დედიკო! მაგრამ კაი იქნება. კარტოფილი შეიძლება ხაჭაპური. დედიკო, კარტოფილის ხაჭაპური შეიძლება. აკეთებენ. A cow. აკეთებენ გოდერძი. ესე, კარგი. მე ეხლა შევუდგები გამოცხობას. ის ტაბა გარეცხილი მქონდა. გეგა ლობიანს აკეთებს. ხო და გამოვიტან ცომს. გამოვაცხობ ცომი იქ არ მაქვს. იქ რომ მქონდეს ცომი, რას გამოვაცხობდი დღეს? ფქვილს მოვიტან, არ მაქვს აქ. ღუმელი უნდა ავიღო ფქვილი, რომ ამოვიღო იმიდან. ჰა. გითხარით არ დამიყაროთ. ბიჭო, კრესლოს რას ერჩოდით? გავგიჟდები გოდერძ, დავაი მიადგი ეხა. დროზე? მე იქ არ არ მაინტერესებს ათექი. რას ერჩოდით ბიჭო? არ მიეკაროთ კრესლოებს და ნუ წევთ, ნურც მაგიდას და ნურც მდივანს. ღმერთო დიდებულო. ჩუსტები წაიღე რო არ გვჭირდება, რატო დევს მან? გეგა მიდი. არ მაინტერესებს. მოაგროვეთ დროზე კუბიკები. ერთ ადგილზე კუთხეში ითამაშეთ, ბიჭო. ყველგან რატო ყრით, ვერ გავიგე. შენ მადლობს. დედიკო, ო, მაგრამ ერთ ადგილზე ითამაშე, ღმერთო დიდებულო. რა ჯანდაბის გამო არ არის დღეს წყალი? აა, რა ჯანდაბის გამო არ არის დღეს წყალი? ან და საერთოდ გახადონ ფასიანი გადაიხდის ადამიანი და ქონდეს სულ წყალი. რა გახდა სულ წყალი ჭირს, აგერ 21 საუკუნეში იმდენი ის გვაქვს აქ. საქართველოში მაინც წყალი არასოდეს არ არის. ღმერთო დიდებულო. უფ. იატაკები მოვწმიდე, ნაგროვი წყალი რომ მქონდა მაგით. ცოტა მოვიტოვე. ორი ბოცა იქ მიდევს. შიგნით და აქეთ გარეთაც უნდა მქონდეს წესით, არ მახსოვს მაქვს თუ არა და თუ არ მაქვს ხო ავშენდი ეგრევე. ტაბაზე დავყარე, წყალი არ მოდის და აბა ვერსად ვერ ჩავაგდებ. კაი, მოვიტანო ფქვილი. ძვირფასებო, გამოვაცხე 8 ცალი, 4 დამრჩა, 4 შეიჭამა. აი ესეთი თხელი ლობიანები მოვყა. ქართული უცვლელობები. გოდეს გეგას ძმაკაცის და ძმაკაცს და მის დედიკოს ველოდები, მოკლედ. ხო და მაგიტო გადავდე ისე არ გაცივდეს მეთქი ტაფა საცოდაობაა, მაგრამ წყალი არა მაგ და სად დავმალო? ვერ დავმალავ ვერსად. რა გავაკეთო? წყალი არ არის? ხო და მექნება ისე. რა ვუყო? როცა რაღაცას ვაკეთებ და ვსვრი, თანდათან ვრეცხავ ხოლმე. ხო და ეხა კიდე ისე მაქვს აქ. რა გავუკეთო ჯანდაბა? აი გასარეცხებით, უყურეთ? ვერსად ვერ დავმალავ, ადგილი არ მაქვს. რო დავმალო? რა ეს კილოს დავსვარე. კილო კი მაქვს კიდე, მაგრამ კაი, ყავისთვის ნახეთ ეხა. მუხა, ეს რო გაგატანო, მამა შენი ვერ გამიკეთებს, მაგრამ ის გამიკეთებს. ეს. თავისი გააკეთა რომ მოძვრა და მოვადუღებ და პლოსკოთი ავიღებ მერე ნალექიანი უყვარს მე მგონი თათიას. მერე თამთასთან ვარ წასასვლელი, გოდე გავუშვი. ისეთი კურდღელი ვუყიდე, კვერცხებს რო დებს, რახან მოეწონა, მათ ეს ის ვუყიდე და კიდე რაც ხაზ დავამატებ მე რომ მივალ. ესე და ამგვარად. აი ნა ნი ნა ნა. დედიკო. წყალი არ არის, ვედრო კი მაქვს. კუბიკები თქვენ გადეხეთ ყველა. მოკლედ ესე წავედი ეხა მე. გაგემშვიდობებით. უი ეს დამრჩა. გოდე გაუფლიან და იქ რო ვიყავით და ეს მერაბის მაისურია. გავაშლე აქ, გავრეცხე. ხო და ყველა მჭამა ლობიანი ჩემ გარდა. მე გავუყოლებ მერე რომ წავალ, აქ დავიდებ. კაი, ამათ აქეთ შევინახავ, იმიტომ რომ იქ ადგილი იყოს, რო ჩამოკიდოს ადამიანმა. მოკლედ ესე. ავანთე, წამოვიღე, გაასვანთებ სპიჩკით, ასანთით. ეს სხვანაირად არ ისვენებს ქალბატონი და. გეგა, რა არის? ჰა? რა არის? აბა? ვირო. ვირო. მაბრონე. ვირო. რა უნდა თქვა? არ ვარ მე ვირო. არ ვარ მე. მე რა დედიკო ჩემი გახსენა არ არის. არა, ახ რა იმას აჩვენებ. მუსიკა მუხრანი მოკლავ. ადას კუბიკების ყუთი არის იქ რო დევს აი ის. წავედი, დაგემშვიდობებით.. კარგად უთხარი. კარგად. მომავალ ვიდეომდე.